გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებას შექმნის რაგბის მოყვარულებისთვის. დღეს სპეციალური ეპიზოდი გვექნება. დასრულდა 2023-24 წლის დიდი 10-ის ჩემპიონატი, სადაც გამარჯვა აიამ და სამწუხარო დაგტოვა ოზურგეთის არწივებმა და თბილისის აკადემიამ. შევაჯამებთ ამ წლის ჩემპიონატს და გარკვეულ სტატისტიკებს მოგიყვანთ და ვეცდებით რაც გაჩვენოთ საინტერესო რიცხვები და პატარა ანალიზი ჩაუტაროთ ამ რიცხვებს, ასე ვთქვათ და ხო, საინტერესო სტატისტიკა მოგვაწოდეს ძალიან. ამიტომ წინასწარ მადლობას ვეთქვით ვინც ამდენი შრომა ჩვენმა ნიკო გიგინეიშვილმა, რა თქმა უნდა, ბეკა დარბაიძემ, იგივე ბეშქენა და ლუკა კილასონიამ, საშიშთა კომიტეტის უფროსმა, ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო სტატები მოგვაწოდეს. სტატებში სხვადასხვა საშუალო გასაკვირი იყოს, გვეგონა თავის დროზე ძალიან, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა გადააბრა თვითონ ჟორას, მაგრამ უარგისი მემკვიდრე, უარგისი მემკვიდრე არაფერ არანაირ წვლილს არ შეუტანია. მაგრამ კარგია, რომ მისი ნამდვილი მემკვიდრე კარგად ასრულებს დაკისრებულ, ეს თქო, პასუხისგებლობას თავს და ო არა და ფორუმზე დიდი მედებს იძლეოდა თავის დროზე ჟურა. მოდი დავიწყოთ საუკეთესო მელელოვეებით. საინტერესოა, რა თქმა უნდა, აქაც ვინც ჩემპიონი გახდა ამ გუნდიდან იყო საუკეთესო მელელოვე, ეს არის ამირან შვანგირაძე, რომელმაც დააგროვა 20 ლელო და საინტერესოა, რომ შემდეგი სამი მოთამაშე არის ლეგიონერი. ეს არის თაკაუტინი, დრავა და მკულვანი, RSI-ა და არწივების მოთამაშეები და მათ დააგროვეს 17, 14 და 12 ლელო და საინტერესოა, რომ ოპ 5 მელელოვედან 3 ლეგიონერია და ნუ რა თქმა უნდა ეს რაღაცას მიანიშნებს იმაზე, რომ კი, აღსანიშნავია, კარგი არის რა. ანუ საინტერესოა, რომ ფთის მოთამაშეებია ყველა, რაც პრინციპში ნუ ლელოელებისთვის ხო კლასიკაა, მაინც რომ მაინც თა ანუ ქართველი მორაგბისთვის, ოთა ქართული რაგბისთვის შეიძლება პირიქით ეს გასახარი არის, რო მარტო ფთის მოთამაშეები არიან და რა თქვა ყვაჭები ან მესამე ხაზელები, ასე თქვა რა, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა ისაა. პირველზეა შვანგირაძე, რომელსაც კარგი სეზონი ჰქონდა, ნუ ის ახლა სარაგბო გვარია, ასე თქვა დინასტია ამ თელი შვანგირაძეების, ასე თქვა მორაგბი ადრე ვეტერან ძველ საქართველოს ნაკრებში, ახალშიც პირველ ლიგაში, მეორე ლიგაში ყველგან არიან მოკეთ. უცხოეთშიც მოკეთ. ხო, ანუ ბევრი ძალიან ბევრი შვანგირაძე თამაშია ზოგადად აიაში რა. კი ბატონო, წარმატებით აგზელებს ამირანი ამ საქმიანობას, რაც შეეხება ინალიშვის, აქ კიდე რა არის, იცი, ზოგადად ესეთი სტატისტიკა ხანდახან არ გეუბნება, რომ ახან აკადემია იყო, როცა ერთი ეგეთი სუსტი გუნდია, ხშიად ურევია როგორ ლელოები, იცი, ოშო თქვა აკადემიასთან გაიტანა ვიღაცა 5 ლელო, 6 ლელო და ეს ცოტა, რა თქმა უნდა, ამიტომ შეიძლება როგორც აი სტატისტიკა ხო იცი, როგორ ამაინც ყველაფერს შევა არ ამბობდეს რა, ამიტომ ეს რა თქმა უნდა დეტალურად გადასამოწმებელია, თუ გინდა სრული სურათი, რა გუნდებთან არის ლელოები დადებული და ამიტომ ამის გამო ხა ჩვენ გამოვაკლებთ აკადემიასთან დაბლუებს, რა თქმა უნდა, ეხა ეს არ არის აკადემიის დამცველი, მაგრამ ფაქტია, რომ ეხა ძალიან სუსტი გუნდი იყო და შეიძლება 80-100 ქულით აგებდნენ თამაშებს, ამიტომ უფრო რეალური სურათი იქნება აკადემიასთან დაბლუებული ლელოების გარეშე. თვითონ დაანჩინეს თქვით, რომ ყველა მებრძოლი გუნდი იყო, პრინციპში 9 გუნდი შევა, ესე ითქოს. საუკეთესო მეკულეებში პირველ ადგილზე არის ხვამლის ნიკა ცინცაძე, მათი 10 ნომერი, რომელმაც 188 ქულა დააგროვა და აქ არიან მხოლოდ დამწველები შესული, იმიტომ რომ ასე ითვლება ეს სტატისტიკა, ანუ მელელოვეები არ არიან. სადღაც იმ შვანგირაძესაც დაახლოებით 100 ქულა აქვს, კერძო წეს 100 ქულა ექნება, იმიტომ რომ უჩარი მარ ექნება მას გატანელი და მოცემულია მხოლოდ ისეთი მეკოლეები, ვინც დააგროვა 100 მეტი ქულა. Ну, ასე ვთქვათ, არის გამბევრი ნაცნობი სახე გამოსული ლაშამალაგურაძე, რა თქმა უნდა, ну, ის ხშიად უთხამს კარებში. ცინცაძე, ხუცინცაძე თორსო ველოების დადო, ველოების წვლილს იქნება ამას 88 ქულაში, იმიტომ რომ მოშვიდკაცეც იყო და რაღაც ანუ გამქცევი რაღაც შოულია, ну, სხვათა შორის ვერ ვიხსენებ, რომ დიდად ცინცაძე ბევრი ქულა დაუგროვებია, ასე არც მახსენ. ესე ბრმადო ეკითხა ვიღაცას, ვერ დავიჯერებდი, რომ ცინცაძე შევა იყო საკუთო მეკულე. ხო, აი მალაგურაძე შეიძლება და გეთქვა, მაგრამ ამიტომ მალაგურაძეს ბევრი ჯარიმა და შემდეგ მახსოვს, მაგრამ ცინცაძე ესე სასახალმეც არ მახსოვს. ალბათ პრო მალაგურაძე ბაბუნაშვილ გამახსენდებოდა, მაგრამ სტატისტიკა რასაც გვიჩვენებს, ცინცაძე ყოფილა თან 30-ზე მე 34 ქულით აჯობა მალაგურაძეს და შვენიერი მაჩვენებელია ნამდვილად. ხო, აი საინტერესო სტატისტიკა ძალიან, აქ მოგესმებათ რაგბის კავშირის ყავს ჟიური ყველა თამაშზე გამსახურებული შემატკივრების შიდა ჩემპიონატის როგორც წესი და აი მათი სტატისტიკა რომ დავთვალოთ, ვინამდე ჯერ გახდა მატჩი საუკეთესო, 3-3 ჯერ ყავს ბაქარ ბუჯალიანი არესიდან, ნოდარ დოლიძე აია და ლუკა ცირეკიძე ლელოდან და აქ ცირეკიძეს გამოყოფთ იმას, რომ ცირეკიძე ცოტა თამაში თამაშია და პროცენტულობა ალბათ ყველაზე მაღალი იქნება საუკეთესოების, იმიტომ რომ ხავი შავილომისები იყო. ბაქარ მეორე წრე ფაქტობრივად არ უთამაშია. ხო, შავილომის წევრი იყო და იშვიათად უწევდა თამაშთან, ნაკრებში იყო და ლელოში შედარებით იშვიათად თამაშობდა.
ხო და რა მახსოვს იცი საუკეთესო მოთამაშეობა ცირეკიძე მგონი ზედიზედ მოიპოვა რამდენიმე თამაში სამჯერვე ზედიზედ აიღო რა და მე როკე იმდენად აღარ გამოჩენილა და ნუ ორჯერ ძალიან ბევრი მოთამაში არის საუკეთესო დასხელებული მაგრამ სამჯერ ხოლმე ეს სამი ხო გადავიდეთ მოთამაშების აუდენობაზე ხო ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო ცხრილია იმიტომ რომ ძალიან დიდი სხვაობა არის მოთამაშეებს შორის რა ყველაზე მეტი მოთამაშე 76 რაც ძალიან დიდი რიცხვი არის ალბათ ლენსტერსაც არ ყავს ამდენი მოთამაშე ასე თქვა სპორებიან თეყოლება აქ ისეთი მოთამაშეების რაოდენობა აღებული რომელიც უკვე ალიგას გასტენელები არიან სტატისტიკა ასეთი არის დათვლილი ეს არ ნიშნავს რომ ამდენმა მოთამაშემ ითამაშა ამ კლუბის შემადგენლობაში მაგრამ ამ კლუბში არის დარეგისტრირებული და ლელოსა ყავს ყველაზე მეტი გასილებით მეტი მოთამაშე ყავს ეს არის 76 და ყველაზე მცირე მოთამაშეების რაოდენობა ყავს აკადემიას 33 ხო ნუ აკადემია რა გასაკვირის 33-ით რო შეკრიფეს ესეც გასაკვირია დანარჩენი ხარ შეიძლება კონტრასტი უფრო შევადაროთ არციებს ნუ ესე ვთქვა თუ არციებს აღსანიშნავს არის რომ ნუ რესურსი ნაკლებობა პენსიაში პიდაპირ ჩანს სუს გუნდებში და ასევე პირველი ლიგის გუნდებში არ არის ესე იგი საკმარისი ქართული რესურსი 12 ლეგიონერი ყავდა არციებს ეს არის 18 კაციდან არციები წინაწელსაც ესე იყო რა ძალიან დატვირთული იყო ლეგიონერებით და ახლაც საკმაოდ დატვირთული იყვნენ ამ სეზონში და თითქოს ყველა პოზიციაზე ყავდათ რა ფებერვგან ყავდათ ეს ლეგიონერები აქ აუცილებლად აღსანიშნია რომ ეს ლეგიონერების რაოდენობა ზოგმა დატოვა წლის განმავლობაში კლუბი მაგრამ საერთო ჯამში ამდენი იყო წლის განმავლობაში დარეგისტრირებული და მე იცი რა აღნიშნავ რომ ბოლო 4 გუნდი ბოლო 4 ადგილზე გავიდა ეს არის ხარები ყაზბეგი არწივები და აკადემია მათ ყავდათ ყველაზე ცოტა მოთამაშე ანუ შეიძლება ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი იმისა რადგან ისინი ვერ გავიდნენ პლეიოფში შესაბამისი სკამი არ ყავდათ და შეიძლება გაუჭირდათ მთელი სეზონის ერთონეზე თამაში ეს არის მართლა სტატისტიკა ყველაფერს არ ამბობს ხარებს ყავდა კარი შემადგენლობა 39 კაცით საკმარისია მაგას ვერ დავაბრალებ ხო და ნუ შემადგენლობა ყავდა კარგი მოთამაშეები მაგრამ ნუ აქ ფაქტია რომ მოთამაშეების რაოდენობა არის შედარებით მცირე და შეიძლება უბრალოდ ტრავმები და თქვა ჩავილომის მოთამაშეების წაყვანა და ამ შემდეგ და შედარებით მე უკვე გაუჭირდათ უფრო რა იმიტომ რომ მეტი მოთამაშე ყავს მეტ პრომეტი არჩევანი ყავს და მეტ პრო მეტად შეგიძლია დაასვენო შენი მოთამაშეები და რაც თქვა ლელო მიგვი აი ამ უკეთ გამოიყენეს ძალიან საინტერესოა რომ 10 და 5 გუნდს ანუ ზუსტად ნახევარ საერთოდ არ ყავს ლეგიონერი და დანარჩენ ხუთს ყავს ლეგიონერები მაგრამ აი ყველაზე მართლა ჭარბი მოთამაშეების რაოდენობა არის მხოლოდ არწივებში რა და ასევე ბათუმში მაგრამ ბათუმში ესე დიდად არ ჩანდნენ ალბათ როგორც არწივებში ფლადამდენ ლეგიონერები ხო გასაკვირია ცოტა ყოჩების 60 მორაგბე თითქოს ამ გუნდს ბოლო წლებში ესე ვთქვათ უკვე ძლიერი სკოლით აღარ არის ცნობილი როგორც ადრე ვთქვათ ბავშვთა გუნდები ყოველთვის მაგათ აი 2000-იანებში ვთქვათ 90-იანებში ძლიერი ყავდათ ბოლო 10 წელია მინიმუმ ყოჩების სკოლა ესე ვთქვათ გამორჩეული არ არის გუნდს მო ბალიგა ბელიგა გუნდებს ხო 60 მორაგბე ყოლიათ ყოჩა ხან მე ალბათ ის საინტერესო ის არის რომ მე რაღაც საინტერესო მორაგბეებს ამოაჩენ ხმე აი აბულაძე რაღაც ალბათ ეთყობა ისეთ ხალხსაც ავარჯიშებენ ვინც ესე ვთქვათ ბავშვობიდან რაღში არ არის რა ასე ვთქვათ გვიან რა სხვა სპორტიდან განმოსულები ალბათ ეს რაოდენობა 68 გასაკვირია ხო აი არის რა ვიცი ნორმალურია ხო აი არის დაახლოებით 58 საკმარისია აი არის დაახლოებით ერთ აიგივე ის აქვს სტატისტიკა აქვს რა ანუ 48-45 მოთამაშე ყავთ და 5 ლეგიონერი ყავდა აი ეს და არის 4 და სხვა შეიძლება აი იმის აღნიშნვა მინდა რომ აი ლეგიონერების რაოდენობა არესმა აი ამ და ხვამლმა ძალიან ჭკვენურად გამოიყენეს ანუ სუ ისეთი მოთამაშე ვიყავდათ რომლებიც ჭირდებოდა და რომელიც მათ აძლიერებდათ და ძალიან კარგად დააბალანსეს აი მოთამაშეების რაოდენობა და მთელ სეზონზე განაწილება. კარგი სკამი ყავდათ, რომ მთელ სეზონზე როტაციაც კარგად განახორციელეს და ორივემ კარგი შედეგი დადო ამ სეზონში. აი ამ მოიგო და არესმა სინი მოიგო და 4-ში მოხვდა პირველად. ხო, 4-ში მოხვდა. ნუ ორივე ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა და ანუ იმის თქმა მინდა რომ სკამი, ანუ ესე თქვა, თლიანი შემადგენლობის და ლეგიონერები ძალიან ჭკვიანური გამოყენებით გამოირჩეს გუნდი და ბათუმი გამოირჩა პირიქით, ესე თქვა, ყველაზე ესე თქვა, უსარგებლო ლეგიონერები რა თქმა უნდა ბათუმში და ლეგიონერი ყავს. აღაციების განსხვავებით მიზანი მაღალი ქონდა და რა თქმა უნდა ლეგიონერსაც პრომეტი მოეთხოვა რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ვერცი ლიდერეს ანუ მოგეთ ბათუმში შემიძლია ვთქვა რომ ვერ ვითამაში წავიყვანე მათი წელს და ლეგიონერის აი სიტყვაზე აღაციები ლეგიონერის გარეშე საერთოდ დასუსტებოდა და იქცეოდა და აი ბათუმ სიტყვაზე ხე 7-ვე კაცი რო არ ეთამაშა საერთოდ არცერთს რაღაც ვერ ვიტყოდი რომ გუნდი დასუსტებოდა რა. ხო და ანუ აი ბათუმის პრობლემა არ არის კარგად ვერ აღჩენს ლეგიონერებს. ხო ნაკლებობა ანუ ხარისხი და ანუ ქართველი მოთამაშეები კარგები ყავთ, უბრალოდ რაღაცა სკამის დიდი აქვს, უბრალოდ რაღაც სხვა პრობლემები აქვს რა, ანუ რაღაცა ან სამწვრთნელო, ან პროცესები, ან შეიძლება გუნდი აქ, ანუ ამ სტატისტიკაში ნამდვილად არ ჩანს მასე
პრობლემა, მათი პრობლემა არის უფრო რაღაცა სხვაგან, არა მოთამაშეების რაოდენობა, ან ლეგიონერების რაოდენობა რა და იმედია შემდეგი წლისთვის ეს დაბალანსდება უკვე და უკეთეს ხარისხს ლეგიონერებსაც მოიყვანენ და რაც გამოსასწორებელი აქვს გამოსწორებელი. კი ბატონო, აქ პოზიციები ლეგიონერების ხათა შორის გასაკვირი არის, რომ არის დეფიციტური პოზიციები, რაც არის ზოგადად რა ვიყოთ ნაკრებში, ხო, იმ პოზიციებზეც ლეგიონერი რაღაც ცოტა რა, გეზავი 1, ცხანომერი 1, კვაჭი 1. ხო, გეზავი პირველ ლიგაში უფრო მეტი იყვნენ, არმიასაც ყავდა და და რა არის ცი, მანდ გეტყვი გეზავის და ცხანომის ახსნა შემიძლია მაგალითად მარტივად, იმიტომ რომ ცხანომერი და გეზავი ისეთი პოზიციებია, ასე ვთქვათ, ზოგადადაც ხო, მაღალი დონის, არა, ენა არა, მაღალი დონის 9-10 ნომრები არიან ტიერეთი ქვეყნებიდან, აი 99% და შენ კარგი ქვეყნიდან ეხლა 9-10 ნომერს ვერ დაინტერესებს რა, დიდად შეხარ რაღაც ჩამოვიდეს აქ $700-ზე ითამაშოს, საეჭოა რა და ამიტომ მე საერთოდ არ მიკვირს, სადაც არის ბევრი რაოდენობა ლეგიონერს, ანუ მეორე ხაზი აქ ცასახა, იმიტომ რომ სიმაღლის პრობლემა გვაქვს, მეორე ხაზელების პრობლემა გვაქვს ზოგადად ქართულ რაგბში და ანუ კარგი მაღალი მეორე ხაზი რო ჩამოიყვანო აფრიკიდან, ფიჯიდან არ არის საერთოდ რთული და საკმაოდ დიაფიჯდება და არა, აფრიკა, იგი აფრიკა მეორე ხაზებზე ვიტყვია, იგივე ბათუმის მაგალითს, ეგ სხვათაშორის სეზონის წინაც აღმოჩნდათ ბათუმა ჩამოიყვანა ორი, ვთქვათ, ფერატკანიანი მეორე ხაზელი. მთელი არსი არის აფრიკული რაგბის, მთელი არსი არის ის, რომ მათი მეორე მესამე ხაზი მაგრები არიან, ეს თეთრები. რა თქმა უნდა, ყავთ ფერატკანიანი მაგრებს არის რამდენიმე კაცი, მაგრამ ისინი თავისთავად იმათი ხელხი შეწყობა აქვს, ისინი თამაშობენ კარგუნდებში იქ. და ასე რომ თავიდანვე ის შეცდომა, ანუ როგორ შე ჩამოიყვანო აფრიკიდან ფერატკანიანი მეორე ხაზელი, იმიტომ რომ შე ჩამოიყვანო ფთა ფერკანიანი, შუამარბი, რაღაცა, მაგრამ წამგებიანი ამ და არც გამართლეს კიდევაც ამ ბიჭებმა, ვერ გამართლეს. ეს შეცდომა რა. პოზიციის, ანუ მე იმის გქონდა რომ ის რომ მეორე ხაზელები ჩამოყავთ ლეგიონერებად, არ არის საერთოდ გასაკვირი და ეს ქართულ რაგბიში პრობლემატური პოზიციაა რა. ასევე არ მიკვირს სიმართლე გითხრა მესამე ხაზელებს, იმიტომ რომ მესამე ხაზელები ჩვენები ვინც პერსპექტიულია, ყველა გადის და ანუ ვინც იზრდება ქართულ რაგბიში, კარგი მესამე ხაზელი დიდი გადინებაა საკმაოდ. ანუ ორი აქში არის, მგონი მარტო ერთი 10 მესამე ხაზელი. ხო და შესაბამისად პოზიციის შევსებაც საჭირო არის რა. და ამიტომ აქ 8 არის, ყველაზე დიდი რიცხვი არის პოზიციების მიხედვით, ამიტომ საერთოდ არ მიყვერს. და უკანა ხაზიც ასევე 8 არის და აქაც არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, ფრთების უნარების განვითარება საქართველოში არ არის მარტივი რა, ანუ ქუჩაში. აი ესენი კარგები არიან, ზოგადად ფრთის მოთამაშეების, თუმცა სპიჯერებს და აფრიკელებს ყველა თითქმის ყველა კარგია. ეს სტატისტიკამაც საჩვენა ეგ რა, ანუ ტოპ 5 მელელოვეში 3 ეს ხალხი არის და დანარჩენებმაც კარგად ითამაშდა, გაამართლა აშკარად უკანა ხაზელებმა, მეორე ხაზელებმა ხო როგორ შეიძლება მეტნაკლებად რა. მაგრამ ახლა ეს ბურჯები და ყვაჭები ცოტა არის. ბურჯი ახსენები ერთი ყავდა აწივებს და დიდი არაფერი. ხო, მოკეთ და რა ვიცი, ანუ აწივების ხანომერი იყო, დაინტრა ის ბიჭი და მგეზავი ჩვენი ფედერიქსი, რომელიც ხო, ნუ დაცვაში საერთოდ არ თამაშობს, შეტევაში კარგი. შეტევაში კაი, შეტევაში კაი. დაცვაში პირდაპირ ეცლება ესე ვთქვათ ბუჭოს. ნუ ესე საბუთ ჯამში ხარ, ვთქვათ, რომ იმპირობებს თუ გავითვალისწინებთ ახლა, რაც ჩვენ გავგიგია, რაც მათ ხელფასები აქვთ. ვიტყოდი მაგფასად საერთოდ სულაჩი სამოდ კარგი მოთამაშეა. ხო და ანუ ფაქტი ის არის რომ ლეგიონერების ჩამოყვანას უნდა ცოდნა, ანუ უნდა იცოდე ვინ ჩამოიყვანო. აი ეს ცნელი იყო მისული ტატოსთან პოდკასტში და მან დისაუბრეს ძალიან კარგად როგორ არჩევენ ლეგიონერს, როგორ ჩამოიყვანეს და რატო ამართლებენ რა. და ისიც ისაუბრა რომ არ არის ლეგიონერების შეზღუდვაზე მომხრე. ხო, ხო და ანუ თუ ესე კარგად არჩევ და ჩამოყავს იმ პოზიციებზე რაც ჭირდება, ჩემი აზრითაც ეს მოთამაშეები ახალისებენ და აუმჯობესებენ დიდაც. აი, გადავიდეთ უკვე საშინაო გასვლით მატჩების სტატისტიკაზე. აქ საინტერესოა ძალიან ის, რომ ალბათ ეს უნიკალური შემთხვევა იქნება. ლელოს აქვს გასვლით თამაშებში 9-9 მოგება. ხო, რაც საკმაოდ რთული მისაღწევია გასვლით თამაშებში, უფრო ესე ვთქვათ, რთულად ითვლება რა და ზოგადად უცნაური ის არის, რომ საქართველოში დიდად არ ფიქსირდება ეს სტატისტიკა, რაც უცხოეთში არის. ანუ უცხოეთში გასვლით თამაშებში უფრო აგებენ გუნდები და საშინაო თამაშებში შედარებით უფრო იგებენ. საქართველოში სახლის თამაშებში 45 თამაში მოიგეს გუნდებმა, რაც 50%-ია, გასვლის თამაშებში 43 მოიგეს, რაც 48%-ია და ფრედა ფიქსირდა ორ შეხვედრაში და ეს 2%-ია. ანუ ჩვენთან რაღაცა დაბალანსებულად არის ეს, რა, დაახლოებით იმდენივე იგებენ გასვლაზე, რასაც სახლში. ხო და ეს ჩვენთან ახლა მარტივია, ახსნადენც არის, რა თქმა უნდა, საფრანგეთში იქ სავსე სტადიონებია, გარემო წნეხი მსაჯზე, აქ ესეთი რამე არ არის, ხო? აქ ესეთი რამე არ არსებობს და ამიტომ თავისთავად თამაშებს უმეტესობა
ევროპაში რახან ცოტა მაყურებელია, ნეიტრალური გარემოა რა ფაქტიურად. და ასე რომ ეს არ არის გასაკვირი, ისე ვერ იქნება რა საფრანგეთში ეს მაყურებელი ძალიან გასაზღვრავს მაგინას. ველო სტატისტიკაში გეთახმები რომ ძალიან საინტერესო სტატისტიკაა ეს. ძალიან საინტერესო ასევე ის რომ აია სახში ძალიან დამაჯერებელი იყო. ეს არ არის გასაკვირი ქუთაისში. 8 თამაში აქვს მოგებული და მხოლოდ 1 წაგებული, მაგრამ აი გასვლაზე 4 აქვს მოგებული და 5 წაგებული. ნუ აიაზე ის გავითვალისწინეთ რომ ბად ბოლო თამაში და ბოლო თამაში ხო აი ბოლო თამაშებში გასვლაზე როტაცია გააკეთეს. რა ეს აქ ძალიან მნიშვნელოვანია ამის გათვალისწინება და შემდეგ სლაიდზე ამას გაჩვენებთ, მაგრამ აი მეორე ქუთაისური გუნდი მინდა ვახსენო, იმიტომ რომ დიდი ხანია მიიჩნევა რომ არ ეს სახში არის ძალიან ძლიერი და გასვლაზე შედარებით სუსტი ხო და ნუ წელს იძახიან კიდეს რომ ორი არის თამაშობს რა სუ სხვადასხვა სახში და სუ სხვადასხვა გასვლაზეო და ეს სტატისტიკა პირიქით აჩვენებს რა არის გასულ თამაშებში აქ 6 მოგებული და 3 წაგებული, სახში კიდე 5 მოგებული და 4 წაგებული. ანუ გასულ თამაშებში უკეთესი იყო ეს გუნდი რეალურად რა. და აქ ამ სტატისტიკაში კიდე ერთი იმის აღნიშვნა მინდა რომ აია იყო ძალიან ხშირად იღებდა ბონუს ქულებს. ანუ სახლის თამაშებში 7 ბონუსი აქვს აღებული და გასულ თამაშებში 4 ბონუსი აქვს აღებული და ეს მას დაეხმარათ რომ მაღალ დაემთავრებინათ. გადავიდეთ ძალიან საინტერესო სტატისტიკაზე, საშუალო ასაკი, განაცხადში რა არის საშუალო ასაკი და ბოლო თამაში რა იყო, თამაშის გუნდება იმ თამაშზე რა იყო საშუალო ასაკი, როგორც წესი რა თქმა უნდა უმეტეს შემთხვევაში ის ბოლო თამაში ყველა გუნდს არის მნიშვნელოვანი თამაში და ამიტომ არის საინტერესო ამათ შედარება. კი, ყველაზე ახალგაზრდა გუნდი ხვამლი ყოფილა, რაც არ არის გასო, ისედაც ახალგაზრდა გუნდია, თვითონ გუნდის არსებობს გულისხმობ. ამ ცხრილში შეგვიძლია დავინახოთ, რომ ძირითადად ვისაც უფრო დიდი მოთამაშების რაოდენობა და უკეთესი სკოლა აქვთ, მათ უფრო დაბალი ასაკის მოთამაშეები ყავთ, საშუალო ასაკი მათ უფრო დაბალია. აი თქვათ აი ხვამლი ლელო დაია, ცნობილია რომ მათი სარაგბო სკოლა ძალიან ძლიერი არის და მათ შედარებით უფრო დაბალი ასაკის მოთამაშეები ყავთ, ისინი თავიანთ აღზრდილებს უფრო მეტად ეყრდნობიან. კი, აკადემიას ახლა ძლიერი არ ყავს, მაგრამ ყოველში ყავს ის თავის ალიგა ბელიგა სულ ყავს და მათაც ბავშვთა სკოლის ისინი ცნობილები არიან. ხო და პირიქით თქვათ აი ბათუმი ყაზბეგი და არწივები სხვა მოთამაშეების ეს თქვათ გადმობირებით არიან დაკავებული ან ლეგიონერებს აკეთებენ აქცეს როგორც ყაზბეგი არწივები ხო ესენი უფრო საშუალოდ უფრო მაღალი ასაკი აქვთ მათ. საინტერესო ის არის რომ აი ბოლო თამაში რო აი რაც იყო ლელო აია ხო ორივეს 25.3 იყო მათ საშუალო ასაკი მოთამაშეების საწყის 15-ეულს ანუ თანაბარი ასაკის მოთამაშეები ყავდათ მოედანზე, მაგრამ აი არ რიგზნობოდა ეგ რა იქ ფინალში უფრო იქ ის იქ იასაშვილი წევდა სტატისტიკას საშუალო სტატისტიკას ხო შეიძლება, მაგრამ ეს ეს მართლა საინტერესო სლაიდი არის. ხო და ერთი იმის აღნიშნა მინდა კიდე რომ ერთადერთი გუნდი რომელიც აი ამ რიცხვებში ცდება 30-იან ნიშნულს არის ბათუმი. ბათუმს თავის ბოლო თამაში საშუალო 30-ზე ზემოთ ყავდა მოთამაშეები, რაც საქართველოსთვის როგორც ხედავთ გამონაკლისია, იმიტომ რომ ზოგადად საკმაოდ დაბალი ასაკია დედაჩში მოთამაშეების. ახლა გადავიდეთ უკვე ეს თქვა საკლუბო ვერტიკალის ცხრილზე. საკმაოდ საინტერესო ცხრილი არის, აქ არის ნაჩვენები დიდი 10-ის 10 გუნდიდან, ვის ყავს გუნდები დუბლებში, ალიგაში, ბელიგაში და საფესტივალო ასაკებში. ანუ თუ გუნდს ყავს გუნდი დუბლებში და ალიგაში, ის არის აღნიშნული პლუსი, თუ არ ყავს არის მინუსი და ასე შემდეგ. საფესტივალო ასაკში აი ხედავთ უკვე ძირითად გუნდების რაოდენობას 4 პლუსი აქვს, ეს ნიშნავს, რომ 4-ვე საფესტივალო ასაკში მათ ყავთ წარმოდგენილი გუნდი. მაგრამ ზოგს ყავს მაგალითად აიას ბევრი გუნდი ყავს შედარებით და ყაზბეგს ერთი გუნდი ყავს. აქ ეს არ არის აღრიცხული, ან ნიკო აღრიცხავს და ჩამატებს. ასევე ნაჩვენები არის სულ რამდენი მოთამაშე ყავს თითოეულ კლუბს და აქ როგორც ხედავთ ლიდერობს აია 515 მოთამაშე და მეორე ადგილზე არის ლელო 492 მოთამაშე. ზოგადად აიას ყავს ბელიგაში 3 კლუბი და ალიგაში 2 კლუბი, ანუ ახალგაზრდა კლუბების რაოდენობით აია როგორც ხედავთ ხო გამოირჩევა და ეს კარგადაც ჩანს, იმიტომ რომ ნაკრებსაც ბევრ მოთამაშეს აწუდის და დიდიად საგერ მოიგო და საკმაოდ დიდ როტაცია აქვს ხოლმე რა. ასევე უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად რომ დიდი 10-ის გუნდებიდან აი არის ერთადერთი გუნდი რომელსაც ასევე ყავს გოგოების გუნდი და ამით არის ქალთა რაკსაც ქუთაისში. ნუ მოკლედ ყოჩა აიას ამ სლაიდის ხოს მეც ვერაფერს ვერ იტყვი რა აიაზე, ნამდვილად მისაბაძი არის სხვა გუნდებისთვის. ასევე საინტერესო ის არის რომ მეორე ქუთაისურ გუნდს არის საერთოდ არ ყავს არც საფესტივალო გუნდი, არც ალიგა, არც ბელიგა და არც ამ შემდეგ ერთადერთი ყავს დუბლები და ანუ ეს იმას ნიშნავს რომ არის მთლიანად არის დამოკიდებული აიას. ხო ანუ ერთია ფაქტიურად რაღაც გაგები თუ მენეჯმენტი ალბათ აიადან ესე ვთქვათ, მოკლედ არის არის გუნდი ესე ვთქვათ, ვინც აიაში თავი ვერ დაიმკვიდრა ან იქ აიამ ჯერ აირჩია, ესე ვთქვათ მაგ მოთამაშეები მიდიან მე ესე ვთქვათ არიში სათამაშო თუ უმეტესად თორე გავიგე რომ მე უკვე ხდება რომ ვთქვათ რაღაც მოთამაშეები ვთქვათ უკვე რომ მოინდო აიამ გადაყვანა არისიდან ვიღაცემა არჩიეს არიში დარჩენა, მაგრამ ზოგადად პრინციპი ეს არის რა თქმა უნდა, ეხა ქუთაისში თავარი გუნდი აია და იქვენც ვინც ვიცი
ვინც ვერ მოხვდა წმინდის არის. მაგრამ არესი არის ძალიან კარგად, ეს თქვა ორგანიზებული გუნდი, ხო, რა და ძალიან ჭკვიანურად, იმიტომ რომ ძალიან კარგად მუშაობს ამ აიას აღზრდილებზე და ძალიან ჭკვიანურად კრავს გუნდს და რესურსს რაც აქვს ძალიან კარგად იყენებენ და შედეგის მშვენიერი დადეს და ყოველ წელს უმატებენ და ნახოთ შემდეგ წელს რა სიზამენ. ტოპ 3 არის აია, ლეო და ბათუმი, რაც მოსალოდნელი არის რეალურად, ხო? ბათუმზე არა, ვერ ვთქვი რომ მოსალოდნელია, მაგრამ ყოჩა ხრო ამდენი გუნდი ეწყობა და მიხედეს. ხო, აი ბოლო პერიოდში ეგმესმის სურო საბავშვო იმას შესაძახში მომატებული აქვს მოთამაშეების რაოდენობით, როგორც ხედავ თითქმის არ ჩამოواردება ლელოს და ძალიან ახლოს არის ასევე აიასთან და ეს მისასალმებელია და იმედია ნახავთ უკვე რაოდენობის ხარისხში გადაყვანას და ამის პატარა ნიშნები უკვე არის, იმიტომ რომ ასაკობრივ გუნდებში ბათუმის მოთამაშეები ნელ-ნელა უკვე ჩდებიან, იმიტომ რომ ადე თითქმის არ აჭარიდან ზოგადად. ხო, და ახლა ახლა უმატებენ და ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია. ხვამლი რა თქმა უნდა კარგად მუშაობს, ჩანს კიდე. ხვამლი მე-4 ადგილზე არის მოთამაშეების რაოდენობით და ყველა იყო მე-5-ზე, ყოჩებს ყოჩახს 300 კაცი. Ну, ანუ, როგორ ვთქვათ, ეხა ყოჩები, რა თქმა უნდა, ეხა მათ ისტორია და გამოდინარე შეიძლება ვიტყვით, რომ საამაყოა ეს მე-5 ადგილი მათთვის, მაგრამ ყოველშვაში რაც ბოლო წლებში ეხა რა სიტუაციაც იყო, მაგის პირობაზე, ეს ვთქვათ, ну, რაოდენობა ხარისხი ხო რაღაც ბოლო პერიოდში არ გამიგია, მაგალ შედეგებს ვერდებდნენ, მგონი, ხო, ადაბელ ლიგაში, მაგრამ ну, რაოდენობა ყოველ შემთხვევაში ხავთ. ხო, და ხარები არიან მე-6-ზე. მათაც არა აქვს ცუდი მაჩვენებელი, მაგრამ არა, რუსთავს მეტი მოეთხოვება. ხო, აი, რუსთავს მეტი მოეთხოვება, ეგ უნდა მეთქვა ზუსტად რა, ანუ ცოტა მეტი რაოდენობა გვჭირდება ალბათ მაინც რუსთავიდან, რა თქმა უნდა ხარეს. კი, იმიტომ რომ რუსთავს გეტყვი, რუსთავი არის ჯერ დიდი ქალაქია, თბილისთან ახლოს არის და გარდა თავარია რუსთავს ყავს ძალიან ბევრი ვეტერანი მორაგვი, რომელსაც ნათამაშები აქვს, ან ნაკრები, თუნდაც დიდი ათი რაღაც კარგ დონეზე ახალგაზრდული, ანუ შეუძლიათ მათ შეკრან ისეთი, რომ თუნდაც ბავშვებს ხავდეთ კვალიფიციურ ძნელები, ხო? გარდა ამისა, თუ სამე არ აკლიათ რაოდენობა, ელემენტად შეუძლიათ თბილისიდან წაიყვანონ, ხო? იმიტომ რუსთავში თავისუფლად იმუშავებს თბილისელი ძნელი. მოკეთო რუსთავლებს აშკარად მეტი მომეტი. ესე ვიტყოდი, რომ აი როგორც აიასწავს, ხო, 500 კაცი, იგივე უნდა ყავდეს რუსთავს, კაგუშოვაში შეუტოვო. ხო, მეც აი უფრო იმისკენ მინდა რომ ავიდნენ, რა, ეს რაღაც ბათუმი აიალელოსთან გაერთიანდნენ, სადღაც მაგის 400 პლუს მოთამაშეზე ავიდნენ. ოზურგეთს კაცი მართლა ერთად გამიყურდა ამდენი მოთამაშე, თვა დაროლოდი რა, ამდენი გოლი. ეტყობა ბავშვებში მუშაობდა, ხო, და ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ არ ვიცოდი თუ ესეთი სამხალ ყურადღებას აქცევდნენ მან საბავშვო რაგბის და ნუ ყაზბეგი და არეს კანდიდა დარმეკურს შედარებით დაბალი რიცხვები, იმიტომ რომ ესენი უფრო ეს თქვათ მოთამაშების განმობირებაზე არიან ორიენტირებული, მაგრამ ყაზბეგზე ყაზბეგი ისაც ანუ რეგიონი ახლა, მაგრამ შეხოთაშეს მე მგონი იმასთან გაერთიანდნენ, მე მგონი ხდუშეთთან და რაღაც იცლობენ რომ ცხეთამ თეთრის ხარისაც ხო მთელი ხარე იყოს და არა მარტო ეს თქვათ მოხევეები, ხო? ხო, მაგრამ კარგი ის არის, რომ აი ოზურგეთს და ყაზბეგის საფესტივალო ასაკში ყავთ გუნდები, ნამდვილად ყავთ გუნდები და ანვითარებენ რაგბის ალეგის გუნდს ვერ აკეთებს როგორც ჩანს ვერც ერთი ჯერჯერობით, მაგრამ შეიძლება მომავალში გააკეთონ, რადგან ამდენი საფესტივალო ასაკის მოთამაშე ხო? არის რა, ამ ხარეში ზოგადად არის რაგბის ტრადიციები, გუნდშება ყაზბეგი ახალი, მაგრამ 2000-იან წლებიდან მოყოლებული, 90-იანიდან 2000-იანიდან უნივერსიტეტში განსაკუთრებით ძალიან ბევრი მოხევი თამაშობდა, ბევრი კარგი მორაგვი, ბევრი რადგანა ნაკრების ითამაშა, ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ მაგ ხარეში არის რაგბის ტრადიციები და ასე რომ გულშემატკივრობთ აუცილებლად. ახლა ასევე ძალიან საინტერესო რიცხვებზე გადავიდეთ და შევადაროთ დიდი 10 წლების მიხედვით ერთმანეთს. ბოლო 3 წლის მონაცემები გვაქვს, ამ ესე იგი საჯარო კომიტეტი ითვლის, ესე იგი მოგესწრება ჩვენთან დიდაჩი არის ბევრი ექსპერიმენტული წესი, რაც სხვაგან არ არის და როგორც ჩანს, ანუ ეს რა თქმა უნდა 20 წესი შემოდის აუცილებლად, აზრი ის არის რომ მე შენ ეს ყველაფერი სტატისტიკა უნდა დაითვალო და თუნდაც ის წესი რომ შემოვიდა რომ მაგალითად შეკინებები ნაკლები ეწყობა, აი ეს როგორ აისახა, თქვა სათამაშო დროის დაში, ხო? ამიტომ კარგია რომ ამ ყველაფერს ითვლის სამსაჯი კომიტეტი და გადავხედოთ აი საინტერესო ქულების რაოდენობით დავიწყოთ. ესე იგი ბოლო 3 წელიწადში ყველაზე მეტი ქულა წევანდელ სეზონში იყო საშუალო დონე 14, მაგრამ აი ეს ვიტყვი აკადემიის ფაქტორი გავიწყდა. ხო, მაგრამ აი აქ მაგას ვფიქრობდი ზუსტად, აკადემიის ფაქტორი რამდენად გასთვალისწინებელია, თქო, იმიტომ რომ წინა წლებში იყვნენ შედარებით ზუსტად. აკადემიისნაირი არავინ არ. ხო, მაგრამ წინა წელს ლოკომოტივი, ან ჯიქები როდის იყო? ჯიქები იყო 13 ბადრე იყო. აქ არის მოკეთ ეს არის სრულ მაჩვენებელი, აკადემიის ფაქტორი თავ, ესე იგი გამორიცხულია, რომ ესე იგი აკადემია რო ყოფილიყო ასე ზუსტი, ალბათ 48 ქულაზე მეტი რაც შარშან წინ იყო, იმაზე მეტი არ იქნებოდა. ხო, ანუ აი აქ ლელოებზეც იგივეს თქმა შეიძლება, წელს ყველაზე მეტი არის, მაგრამ აქაც აკადემიის ფაქტორი გასათვალისწინებელია, ეს სტატისტიკა შესაძლოა რომ იტყვებოდეს. მატება გვაქვს ასე ვთქვათ პასებში, მაგრამ აქ ძალიან საინტერესო რაც არის მატება, ეს არის სუფთა სათამაშო დრო. აი აქ წინა წელთან შედარებით 2 წუთით მეტი არის სუფთა სათამაშო დრო და ეს კარგი მაჩვენებელია დიდი 10-ისთვის, რა თქმა უნდა. ამაში კიდევ უფრო უნდა მოუმატოთ რა და იმედი ეს ტენდენცია გაგრძელდება. ეს ალბათ მიანიშნებს იმას, რომ ფიზიკური მონაცემები შეიძლება უკეთესი აქვთ მოთამაშეებს და ასევე სამსაჯო წესების ცვლილება მიმდინარეობს ბოლო 2 წელი არის.
ცდილობენ რაღაცა შეკინებება შემცირდეს და ასე შემდეგ და ამ წესების ცვლილებებმაც ალბათ იქონია ამაზე ზეგავლენა. მაგრამ აი სტატისტიკა მოყვება შეკინების რაოდენობა გაზრდილია ბოლო წელს. ხო. 14. აა ხო და მაშინ მithumetes გამოდის რომ თამაში დროის გაზდა, ესე იგი რაღაც დონეზე შევიარაოდოთ რომ ალბათ თამაშის ხარისხი გამოიჯობეს და იმიტომ რომ თუ შეკრებს ამ გაიზარდა, მაგრამ ამასთანავე გაიზარდა სათამაშო დროც, ხო, მოკლედ. ხო, ასევე ჩანს რომ ფეხით თამაშს რაოდენობა იმატებს. ეს ზოგადად გლობალური ისაა. გლობალური ტრენდია და ჩვენც როგორც ჩანს ამას მივყვებით რა. რა თქმა უნდა 21-22 წლის სეზონთან შედარებით არის ეს უფრო მომატებული ვიდრე წინა წელთან, მაგრამ უფრო მეც ვურტყავთ ჩვენ ფეხს, რადგან გადაგ გლობალური რაგბი უფრო ფეხის დარტყმისკენ არის მიდრეკილი და საინტერესო ისაა რომ ნაკლებად ვაყენებთ მოლს. წინაწელთან შედარებით თითო თამაში სამჯერ ნაკლები მოლი იყო. ეს ძალიან მოუცნაურო სტატისტიკა რა სიმართლე გითხრა. თანო მithumetes დღევანდელ რაგში მოლი ძალიან დიდი არაღია, მაგრამ მოდი პიდაპი ვთქვათ. ნაკლებშიც მოლი დაგვიდედა, ხო? ხო, მაგრამ მეორე რო დიდაჭი ხო ვიღაცა დიდაჭი რატო? არა, ვერ ვიტყვი, ვერავიზე ვიტყვი დამიჯერე. როგორც პივეხაში ხო ვიცი მიდიდაჭი მიწოზე, აი რო ვერ გაიგებ, აი ვითომ ერთი აწובה და მეორე ჯერჯერზე თითქოს ოგონია დომინირებს მაიჩვა მეორემ დაიწყოს მიწოლა. ანუ არ არის არ სტაბილური მოლი არ არსებობს დიდაჭი, არ სტაბილური მიწოლა არ არსებობს პირხაში. არ არის. მოგესმა თან ისაც ძალიან ბევრი მორკინალი მიდის, მორკინალია თავარი გამსვლელი ხო ბაზარზე. უცხოეთში და ამიტომ ჭირს რა მოკეთ პიდაპი, ანუ მოკეთ მოლი ხედავთ რომ არამატო დინაკრებს, აგერ ხედავთ პრობლემაა დიდაჭიც. ასევე ბარათების რაოდენობა არის შემცირებული. აი ეს საჯებს გაახარებთ. ხო, ეს საჯებს გაახარებთ და ძალიან საინტერესო რაღაცა დაგვითვალებ ეშქენავ რომ ბარათების დიდი ნაწილი არის ბოლო 20 წუთში მიღებული, ანუ ბოლო 20 წუთში არის 67 ბარათი მიღებული, როდესაც დასაწყისში არის სულ 23 და მე შემდეგ მეორე 20 წუთელში არის 45, მესამე 20 წუთელში 46, ანუ დაღლილზე, როდესაც უკვე უფრო მნიშვნელოვანი არის ქულები, უფრო მეტ შეცდომას უშვებენ, მის პროგრესულები არიან და ეს დაღლა ჩვენზე ძალიან მოქმედებს და იგივე სტატისტიკა იყო როგორც მახსოვს ლელოებში, ანუ ტაიმების მეორე 20 წუთელებში უფრო მეტი ლელო გადის ვიდრე პირველ 20 წუთელებში, ანუ რადგან ვიღლებით, მაგრამ ესეც საკმაოდ მოდ მოსალოდნელი რიცხვები არის რა, არ არის გასაკვირი არანაირი. აი ხა ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ესეთ საინტერესო ცხრილზე გადავდივარ. როგორი არის ჩვენი მაჩვენებლები ევროპასთან შედარებით? ანუ ჩვენი მაჩვენებლები არის შედარებული ჩემპიონატას და ასევე ჩელენჯთან, სადაც ჩავილომი გამოვიდა. აქ სუფთა სათამაშო დრო, რომელიც ჩვენ დიდაჭი ხედავთ რომ იზრდება, ძალიან ჩამორჩება მაინც როგორც ჩელენჯთან, ასევე ჩემპიონატას 3-4 წუთით. ევროპის დონეზე რო ავიდეთ რაღაც სათამაშო დროით, კედო 3-4 წუთი გვაქვს მოსამატებელი, რაც მარტივი არ იქნება, მაგრამ იმედია შესაძლებელი არის. ხო, აქ საინტერესო არის დისციპლინა, ანუ ეს რა თქმა უნდა არის რომ მაღალი დონეა, დისციპლინა, რომ მაღალია და ჯარიმა ნაკლებია, რომ გასწავლებია მოთამაშეები ფიზიკურად უკეთარიან, ეს აშკარად ჩანს რომ დიდი სხვაობაა, ხა 1-3 საშუალოდ და ჩვენ 1-9 ეს შესამჩნევი სხვაობა. ბარათებზე გაქვს შენ საუბარი და ხო. ხო, მართლაც დიდი სხვაობა არის. ხო, რაგში არის ძალიან დიდი სხვაობა, 162. ანუ, აი მიუხედავად იმისა, რომ თითქოს მიახლოებული გვაქვს სათამაშო დროის მონაცემები, კი არის 60 წუთიანი სხვაობა, მაგრამ მაინც აი თითქოს მიახლოებულია, ხო? როდესაც უკვე ჩახედავ ინტენსივობის სხვა მაჩვენებლებს, რაც არის თქვა რაკი და რაც არის პასი, ხო? აი აქ უკვე ძალიან დიდი სხვაობა, ანუ ჩვენთან შედარებით საშუალოდ 40-ით მეტი რაკი არის ჩემპიონატაზე და ჩელენჯთაზე, რაც ანუ მათი თამაშის სიჩქარეს კარგად აჩვენებს. რა ძალიან დიდი მაჩვენებელია და ასევე ჩემპიონატაზე 286 პასი კეთდება, რაც ჩვენ მაჩვენებელზე 50-ით მეტია და ესეც აი თამაშის ინტენსივობას კარგად ასახავს, სხვაობას თამაშის ინტენსივობაში რა. და აი ჩვენ ვახსენეთ დიდი 10 წლებს რო ვადარებთ ერთმანეთთან, რომ ფეხს თამაში იმატებდა, მაგრამ ახაც დიდი სხვაობა არის ჩვენს და ევროპულ რაგბს შორის. იმიტომ რომ ჩვენთან თუ 51-ია საშუალოდ ერთ თამაში ფეხის ხმარება, ევროპულ რაგბში ეს 50 არის თითქმის. და ანუ იქ უფრო მეტად თამაშობენ ფეხით და ამ დონეზე ალბათ ფეხი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ჩვენ. და უფრო კარგი დამწონებიც ყავთ ესე თქვა აუცილებლად. ხო, კაი, მოკეთო, ეს იყო მოკეთო თავი თემა ჩვენი დღევანდელი გადაცემის. მე მგონი შიდა რაგბის მოყვარულებს და არამარტო სხვათაშორის, მე ვფიქრობ, რომ ეს სტატისტიკა თვითონ გუნდებისთვისაც საინტერესო იქნება, შეიძლება ესე თქვა არ გაცნობიან ამ ყველაფერს. კაი, შევეხოთ ზოგადად ერთ-ორ თემას, ესე თქვა რა ხდებოდა, რა სიახლეებია რაგბზე. ნუ არის სიახლე ის, რომ გვაქვს ახალი პოდკასტი, ტატო ნიკურაძემ გააკეთა ახალი პოდკასტი და ყავდა უკვე 3-4 გადაცემა ჩაწერა. საინტერესო სტუმრები ყავდა შიდა რაგბიდან, ლევან ობოლაძე, აი ლევან შარვაშიძე, აი ეს კაპიტანი პეტრე ჯინჭარაძე. მოკეთ გირჩოთ აუცილებლად უყურეთ, ესე ვთქვათ. ხო, შენ ქუთაისლებს უცდილო პრო გაუწიო ის რა. არა, არა, ზოგადად ისაა.
არა, კი, მე სუსმინე, ძალიან კარგი პოდკასტი იყო, ნამდვილად ვისიამ უნდა. კარგია, მოკეთო, ბევრი საინტერესო სტუარა იყოლება სხვა სტუმრებს და ასევე ოვალურ სტუდიამ დადო ძალიან საინტერესო ეპიზოდი 20-მდელებზე. ასე ვთქვათ, კულისებში როგორი სიტუაცია 20-მდელთან ნაკრებში, მსვლელების კომენტარები, თვარჯიშებიდან და ასე შემდეგ და როგორც ისეთ ეგეც გაგრძელდება და ეგეც ძალიან საინტერესო სიახლე იყო ჩემთვის. კი, კი, ძალიან საინტერესო გადაცემა, იქ საწოლში დაბთან საუბარი. ანუ რატო მინდა ხაზი რატო გაუსვა ამას ჩალათასზე ხამ გადაცემას და სტატუს ხსენით ხო ანუ თვითონ ესე იგი მოკეთ უფრო და უფრო მეტად იზრდება კონტენტი წმინდა რაგბზე ხო აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის ეს კიდე საერთოდ ახალი რაღაც არის რომ ეს თქვათ კულისების ამბები ნაკლებში რატოა ჩემთვის საინტერესო იცი ახლა აი რომ ახსენდება თქვათ 10-15 წელი თუნდაც 20 წელი 25 წელი ინტერვიუები ქართულ მოგაგვეებთან რა ყველაფერი იყო აი არ ვაჭარებ ახლა 80% ალბათ ინტერვიუების იყო აი არ მახსენდება ეს რაღაც ტაქტიკა ძროფლიოს ინტერვიუ იყო რაღაც საგზო რუსები დავამარცხეთ რუსები რაღაცა ჯიში ჯილაგი რაღაც სულ ამ ტიპის ინტერვიუ მახსენდება აი როგორ ძველი ინტერვიუს ვიხსენებ რა სულ აი არ ვაჭარებ 80% ინტერვიუების რაღაც ხი ნოსიო წამოდგა რუმინეთ. კი ბატონო, კარგია, რა თქმა უნდა, იქ თავი გაწირა რაღაც, მაგრამ ესე ტაქტიკულად და რაღაც, ხო და ამიტომა კარგია ეს გადაცემები, რომ აი ხო საწნო შტაბს მალა უცხოთ, მალა მომნა უცხოთ. ახალგაზრდნაკრების საწნო შტაბს, რომ ანუ ყველა ესე იგი ხაზისმნელი, დაცვისმნელი, თავარიცნელი, გამორჩეულად კომუნიკაბელურები არიან გულშემატკივართან. კი, და ეს არის ეს გვინდა, ყოველთვის ჩვენ ამას ვამბობთ, რომ ჩვენი მიზანი ყოველთვის იყო, რომ ჩვენთვის სწავლოს და ეს თქვათ რაგზე ვილაპარაკოთ, ხალხი ჩაერთოს და სხვა პოდკასტებიც უკვე ეს დაიწყეს ეს არის შეუფასებელი ხარ რაც ახალგაზრდნაკრების ეს კულისების ამბები ჩალათას მადლობას ვეთქვი საინტერესოა ძალიან და იქ ისე დეტალებს ლაპარაკობენ პირავი ვიტყვი რომ ეს უკვე რაღაც ახალი რაღაც ეტაპია სარაგბო ჟურნალისტიკაში ხო მეც ძალიან მოხარული ვარ რაღაც ბევრნაირ მრავალფეროვანი ეპიზოდები იდება და იქნება რაგბიში მათ შორის ესეც რა ჩვენ დღეს რაც ჩავწერეთ ხო განსხვავებული არის რაღაც რიცხვების სტატისტიკა და ამავდროულად რა ის დამატებინა ჩატაზე ან რაში დავწუმდი რა კრიტიკულად მნიშვნელოვანია რას ეკითხება ჟურნალისტი წნელს ან მოთამაშეს თუ შენ კითხავ სადღეგრძელოზე ის გიპასუხებს აუცილებლად სადღეგრძელოზე რა თქმა უნდა ხო სხვა რამეს ანუ უძდელობა ხო ადამიანს რო გიკითხება თუნდაც არ უნდა ეს მაგ დაბარგი რა თქმა უნდა შენ თუ კითხავ შენ განცდებზე გიპასუხებს მარტო განცდებზე თუ კითხავ ტაქტიკაზე აი კი ბატონო ხედავთ კიდევაც რომ პასუხობენ ადამიანები აგერ საინტერესო გადაცემა ძალიან და აი ეს მინდა აუცილებლად აღნიშნო და ეს არის ძალიან კარგი რა ხო მე ძალიან მიხარია ერთი პერიოდი ჩვენამდე იყო რაღაც პოდკასტები მე ჩვენ თითქოს მარტო ვიყავით და ნელა შემოგვიერთდნენ და იმედია კიდე გამრავლდებიან და უფრო საინტერესო ტიპზე ვამბო პოდკასტის ტიპზე ანუ რაგზე ნებისმიერ კონტენტი რაც იყო 10 წლის წინ იყო 80% იყო რაღაცა სულიერებაზე, სამშობლოზე, ჯიშე და ჯილაგზე. ეგ სარაგბო პოდკასტები არც ერთი არ ყოფილა. რაგბის თემაზე იყო რაღაც ხო, რაგბის ხო, ანუ ჩოლებრი სპორტული გადაცემები ან ჩოლებრი გადაცემები იყო, სტუმრად იყო მორაგბეები ან რაღაც რაგბზე იყო ჩანართები ასე ვთქვა და. ხა ეს ჩვენ რა პოდკასტებსაც ვახსენებთ, არის სუფთა სარაგბო პოდკასტები და შესაბამისად რაგბის კუთხით ბევრად უფრო საინტერესო არის რა რაგბის მოყვარული მსმენელებისთვის, მათ შორის თუცა ამ პოდკასტებს უსიამოვნებით უსმენ და ეპიზოდებს უსიამოვნებით უყურებ და იმედია კიდე მეტი იქნება რა ძალიან მომწონს ეგ ამბავი ხო მოკეთ ეს იყო ეხლა ასე ვთქვი მიწყალებული პერიოდია და ივნისი დაწყისიდან უკვე ჩამოვა ინგლისის ახალგაზრდული ნაკრები და ასე ვთქვათ ნენელა ამასობაში ბიჭების დაბრუნებია ნაკრების შეკრება დაიწყება და ბევრი თემა წამოვა ასე ვთქვათ გამოფხიზდებით უკვე ცოტა ხნში ერთი ორი კვირა დაგვჭირა ქართული რაგბის ცოტა ეხლა შესვენება არის მაგრამ ივნისიდან გახურდება ასე ვთქვათ აქტიურად და მე როგორც საერთოდ ეს პერიოდი გველოდება ძალიან. მადლობა და კარგი ძალიან.